რუბრიკაში პორტრეტი გაგაცნობთ გუდაუთის მკვიდრს, კომპოზიტორსა და მომღერალს ტარიელ მაისურაძეს. გაფრინდი შავო მერცხალო გაფრინდი შავო მერცხალო. მე ვარ ტარიელ მაისურაძე, დაბადებული და გაზრდილი აფხაზეთში, ქალაქ გუდაუთში. პროფესიით ვარ მომღერალი, კომპოზიტორი, კინომსახიობი, მოღვაწეობ ბელორუსიაში. გუდაუთში ერთ ეზოში ქონდა რუსული, აფხაზური და ქართული სკოლები, ორი სკოლა იყო. მეგობრობდით, ვთამაშობდით ფეხბურთი, კალათბურთი, ფრენბურთი, საღამოებსაც ვაწყობდით. კარგი დრო იყო ძალიან, მეგობრობა იყო, ესე იგი მე დღემდე მაქვს ეს მეგობრობა. დასარტყამ ინსტრუმენტებზე ვუკრავდი მესამე კლასიდან. ჩემს ძმებთან ერთად დავდიოდი კონცერტებზე, ქორწილებშიც დავდიოდით. მერვე კლასში გადავედი ელექტროფორტეპიანოზე. როდესაც მუშაობდი გუდაუთის ვოკალურ საესტრადო ანსამბლში, მზიმთაში, იქაც ძალიან მეგობრული კოლექტივი იყო. აფხაზურ ენაზეც იყო სიმღერები, კონცერტები, დავდიოდით აფხაზურ სოფლებში, მღეროდით, უკრავდით მე დღემდე მახსოვს როგორ მოდიოდა ხალხი, როგორ უსმენდა ამ სიმღერებს, რომ გამოაცხადებდნენ რომ ეს არისო, მე მაშინ ტატოს მიძახდნენ სცენაზეც, ტატო მაისურაძე, ქართველი ეს და ტაშს უკრავდა ხალხი, ეს ქართველიო მოვიდაო და აფხაზურ სიმღერებს უკრავსო და მღერისო. გაფრინდი შავო მერცხალო შემდეგ წავედი ჯარში, მინსკში. თავისუფალ დროს ჩვენ ჯარისკაცები ვიკრიბებოდით კლუბში და იყო იქ ჯგუფი კრილა, მთები. განთქმული კოლექტივი არის მინსკში, იციან დღემდე და იქ დავიწყე პირველად რუსულ ენაზე სიმღერა. В чем моя вина, знаешь ты одна, прав я или нет, тебе решать. Только не спеши, музыку души. 90-ში ჩავაბარე უნივერსიტეტში, მინსკის უნივერსიტეტში და გავაგრძელე იქ სწავლა. რა თქმა უნდა, იქ დავრჩი სასწავლებლად და შემდეგ ჩამოვდიოდი აფხაზეთში სახლში, ჩემს მშობლებთან, ძმებთან, მეუღლესთან ერთად და მის მშობლებთან ერთად დასასვენებლად. Разве сможешь быть ты не там, где я? Разве без тебя? 92-ში რომ ვისვენებდით, დაიწყო ომი. ჩამოიარა დიდმა მანქანამ, სადაც იყვნენ შეიარაღებული ხალხი, ჩაიარეს ჩვენ სახლებთან, იყო სროლა, ხალხი გამოვარდა, რა ხდება, იმიტომ რომ ბავშვები, მეუღლე, სტუმრები, ყველა სახლში არიან. ეს მანქანიდან ისვრიან სახლებში ტყვიას, მერე მოვიდნენ ჩვენ სახლთანაც, მანქანები წაგვართვეს, მეზობლებიც გამოვიდნენ, აფხაზი მეზობლებიც გამოვიდნენ ჩემი ნათლია, აფხაზი ქალი, მაია ტარნავა, გამომექომაგა, მაგრამ იმ ქალს უთხრეს, რომ შენი საქმე არ არისო და ამ საქმეში ნუ ჩაერევიო. ფეხებშიც დაუშინეს კიდევ აფხაზებს. შეაშინეს ძალიან. ასეთი დრო იყო მაშინ. გადმოვფრინდით ჩვენ არმავირში, არმავირიდან ჩავიყვანე სტუმრებიც და მეუღლეც მინსკში. მშობლები დარჩნენ, რომ ჩვენო მოხუცებსო არ მოგკიდებენო ხელსო. და ასე დაიწყო ომი ჩემთვის. შემდეგ 93-ში მე ჩამოვფრინდი სოხუმში. ძმა უკვე დაღუპული იყო. და 93-შიც მოლაპარაკებები იყო სამშვიდობო ვითომ რაღაცა ასე და მე დავბრუნდი მინსკში, გავაგრძელე სწავლა და ამის შემდეგ სოხუმი გახდა ოკუპირებული. Time to say goodbye. რაც შეეხება ბელარუსიას, გახდა როგორც ჩემი მეორე სამშობლო, იმიტომ რომ თითქმის 24 წელიწადი ვცხოვრობ იქ, ჩამოვყალიბდი როგორც პროფესიონალი, როგორც მომღერალი, როგორც კომპოზიტორი, როგორც მამა. დასაწყისში 93 წელს, როცა ყველგან ინგრეოდა საბჭოთა კავშირის ქვეყნები, ცალ-ცალკე გამოდიოდნენ, როცა ფესტივალზე გავდიოდი, მითხრეს, რომ მაისურაძეო გვარიო ალბათო არ გაჟღერდებაო ფესტივალზეო და უნდა აიღო რაღაც ფსევდონიმიო, იმიტომ რომ ბელარუსიას წარმოადგენდა, ახლა მაისურაძე არ გაჟღერდებაო. ძალიან ვიუკადრისე. ვლადიმერ მულიავინმა პესნიარების ხელმძღვანელი რო იყო, იმან დამიცა და მითხრა, რომ რას გადაეკიდე თუ ამ ადამიანსო. მეც ჩამოსული ვარ ურალიდანო, მე რუსი ვარო, მაგრამ ბელარუსიაში მოღვაწეობ და ბელარუსული სიმღერებს მღერი ვარო და შეეშვი თუ ამ ადამიანსო და კარგიო და აი ესე მაისურაძეც წამოვედი. სლავიანსკი ბაზარი არის ფესტივალი, როგორც ბელარუსიის წარმომადგენელი, ბელარუსიულ ენაზე წარმოვადგინდი ბელარუსიის სახელმწიფოს, რადგან იქ ვსწავლობდი და იქ ვიყავი. ასეთი სახელგანთქმული ბელარუსული კოლექტივი იყო პესნიარი, იმისმა ხელმძღვანელმა ხელი შემიწყო იმაში, რომ მე წარმომედგინა ჩემი თავი და ბელარუსიაც ამ ფესტივალზე. აქ შემამჩნია დირიჟორმა ფინბერგი არის მიხაელ ფინბერგი, ბელარუსიის სიმფონიური ორკესტრის დირიჟორი და შემდეგ მან მომიწვია თავის ორკესტრში სამუშაოდ. და 94 წლიდან მე ჯერ კიდევ ვიყავი სტუდენტი, დავიწყე ამ კოლექტივში მუშაობა. პარალელურად მქონდა გასტროლები, მუშაობდი რადიოსფეროშიც, წამყვანადაც მუშაობდი, მენეჯერადაც მუშაობდი, რადიო მენეჯერადაც, ხელმძღვანელობდი რადიოს, ტელეწამყვანადაც მუშაობდი, კინოგადაღებები, სერიალები. Колд кофе пробовали? Нет, еще нет. Зря. Никто, кроме Лерочки, его так готовить не умеет. Да что вы говорите. А вообще она у нас талант. შემდეგ გავხდი ლაურეატი ბელარუსიის რესპუბლიკური ფესტივალის მალადეჩნა. ეს არის ბელარუსის პოეზიისა და მუსიკის ფესტივალი. რა თქმა უნდა, ბელარუსიულ ენაზე. და ჩემი ის სიმღერა დღესაც ჟღერს და პოპულარული არის და ამერიკაში მღერიან ბელარუსები და ჩაწერილებიც აქვთ. ქვია ნელუძიმая. Розныя мы, быццам поўнач і поўдзень. Я вольны ветер, а ты цішыня. პოლონეთში ზლოტავში ავიღე გრან-პრი, როგორც მომღერალმა. იქაც ჩემი სიმღერები ვიმღერე ბელარუსიულ ენაზე. შემდეგ ბელარუსიის პრეზიდენტის ორკესტრთან ერთად ჩავატარე ჩემი პირველი სოლო კონცერტი რესპუბლიკის მთავარ დარბაზში, სადაც იყვნენ ყველაზე წარჩინებული მომღერლები სტუმრად და მე ვთვლი, რომ ეს არის მიღწევა. ჩემს კონცერტებზე მოდიან აფხაზი მაყურებლებიც. მე, რა თქმა უნდა, მაქვს აფხაზური სიმღერაც, რომელსაც ვასრულებ ჩემ სტილში, ჩემი ბენდი ასრულებს. ვმეგობრობთ აფხაზებთან, ჩვენ ნოსტალგია გვაქვს, ჩვენ გვინდა ერთად ისევ გვქონდეს კარგი ურთიერთობა, კარგი დამოკიდებულება. დღესაც მოყავთ აფხაზი გოგოებიც და ოჯახებს ქმნიან და ჩვენ უნდა განვაახლოთ ურთიერთობა, იმიტომ რომ ერთი ხალხი ვართ, ერთი კულტურა გვაქვს, ერთმანეთში ვართ გადაბმულები, აი ზოგი ოჯახები. რაც მოხდა ორივე მხრიდან ძალიან ცუდია. ვინ იყო დამნაშავე, რატომ მოხდა ასე? კი, რა თქმა უნდა, ესიც გამოსაძიებელია, რომ მეორედ არ გამეორდეს მხოლოდ იმისთვის. მაგრამ საუბარი არის დასაწყები. იმათაც ბევრი უბედურება ნახეს, ჩვენი მხრიდანაც მეც დამეღუპა ძმა, მეგობრები, თანაკლასელები. ჩამოვედი და გავაჟღერე ჩემი ოცნება, რომ საქართველოში უფრო მეტი დრო მქონდეს შემოქმედების, საშუალება რომ მქონდეს უფრო მეტი, მინდა გავაკეთო. ჩემი საკეთებელი. პარალელურად შემომთავაზეს გავერთიანდე საზოგადოებაში გუდაუთელები. შევიკრიბეთ, მიზანი რა იყო? საზოგადოებამ მოვნახოთ ისეთი კავშირები, რომ დავამყაროთ უფრო მშვიდობიანი საუბარი ჩვენც აფხაზებთან. ჩვენც აფხაზები, ჩვენც ქართველები, ჩვენც აფხაზებს გვიძახიან. საზოგადოებას უნდა მეც მომეხმაროს ჩემ კონცერტის ჩატარებაში და რა თქმა უნდა სახელმწიფოსაც მივმართავთ, რომ დაგვეხმაროს, რითაც შეუძლია. კონცერტს გეგმამ ნოემბრის თვეში ფილარმონიაში. მექნება რამოდენიმე სიმღერა ქართული. აგრეთვე ჩამოვლენ ჩემი მეგობრები აფხაზეთიდან, აფხაზი მომღერლები, ჩამოვლენ ბელორუსიიდან ცნობილი მომღერლები, რუსეთიდან ჩამოვლენ და მოლაპარაკება მაქვს ოს მომღერალთან. სურვილი გამოთქვა, რომ ჩამოვიდეს და ჩვენს კონცერტში მიიღოს მონაწილეობა, რომ თქვას თავისი სათქმელი, ტკბილი, თბილი სიტყვები, იმღეროს სიმღერა ოსურ ენაზე. ჩვენ ვატარებთ კონცერტს, სადაც ერთ კონცერტში გაჟღერდება ცნობილი სიმღერები თავის ენაზე, თბილისის სცენაზე, ჩემს კონცერტში და იტყვიან თბილ და კარგ სიტყვებს, რომ ჩვენ კიდევ ერთხელ გამოვხატოთ ერთმანეთის სიყვარული და სურვილი, რომ უფრო გავაძლიეროთ ეს კავშირი. ვისაც ექნება სურვილი მოვიდეს კონცერტზე, ვიმღეროთ აფხაზურ ენაზეც, ქართულ ენაზეც, ინგლისურ ენაზეც, რუსულ ენაზეც და საერთოდ შემოქმედება ეკუთვნის ყველას. მოდი ჩვენ ისე გავაკეთოთ, რომ ერთმანეთიც გვიყვარდეს და შეხვედრისას ხელით შემოვხვიოთ ერთმანეთს. ლამაზ გოგოს გოცნა მიყვარს, თვალი შაბაჯუნებავო და ლამაზ გოგოს გოცნა მიყვარს, თვალი შაბაჯუნებავო და შემოდგომა რომ დადგება, შაშვი იწყებს გალობასო, კაცი რომ გაღარიბდება, ცოლს დაუწყებს ჯავრობასო და კაცი რომ.